დღეს დღევანდელ ეპოქაში, როდესაც სტალინის სახელიც განადგურებულია, აი ამ მუზეუმში, სტალინის მუზეუმში არის რეპრესიების ოთახი. Ასე ქვია, სადაც ესე იგი ვიზიტორებს ანახებენ იმას, თუ როგორ რეპრესირებული იყო სტალინის ეპოქაში ხალხი. Ეს არის სამარცხვინო, ეს არის პირველ რიგში სირცხვილი გორის ხელმძღვანელობის, ეს არის სირცხვილი გორელების, იმიტომ რომ აი ესეთი ოთახი აქ გაიხსნა სტალინის მუზეუმში. Ესეთი სტალინის შეურაცხყოფელი ოთახი გახსნეს აქ და ამაზე არავინ რეაგირებას არ ახდენს. Მაშინ გაიხსნათ აქ ის ოთახიც, როდესაც აიღეს სტალინის ძეგლი. Ჩვენ აი ეს სიცხვილი იყო ესეც კიდე. Ის იმას რატო? Მაშინ ანახონ ის ოთახიც, სადაც აუპატიურებდა. Ესე იგი აქ რაღაცა საკანიც არის, ესე იგი თქვენ ნახავთ ამას. საკანიც არის, ესე იგი სადაც ესე იგი თურმე ხალხს იჭერდნენ, რაღაცა ადამიანებს ხოდ. Რა საკვირველია, იყო რეპრესიები იმ დროს, არავინ არ უარყოფს, მაგრამ ამ რეპრესიებში უფრო ჩართული ხრუშოვი იყო, ვიდრე იოსებ სტალინი. Და ეს არის დაკანინება იოსებ სტალინის სახელისა, როდესაც ასეთ ოთახს აკეთებენ აქ ამ მუზეუმში. Da, mă interesează, tu ასე ეპოქაზე ლაპარაკობთ, მაშინ სტალინთან არის დაკავშირებული ისიც, რომ მისი ძეგლი აი ესე აიღეს. Da, მისი სახელის დამცველებს და იმ იდეების ერთგულებს როგორ უსწევდებოდა სააკაშვილი აუპატიურა. Მაშინ ის ოთახიც გაიხსნა 2010 წელს აქ მუზეუმის ხელმძღვანელობას. Რატო არ გახსნეს ეს ასეთი ოთახი? Დღეს არის სტალინისაც ეშინიათ. Დღეს ეშინიათ ამ კაცის ლანდისაც ეშინიათ. Так უამრავი, ესე იგი, ეს მუზეუმი არის უკვებავი თითქოთითეული აი ამ სამუზეუმო სფეროში დასაქმებული ადამიანებს. ვასილ ჟავანაძის სიყვარული სტალინისადმი გამოიხატება ძალიან ბევრჯერ. Ფრონტზე, როდესაც ვასილ ჟავანაძე იბრძოდა სამამულო ომში, უამრავი გენერალ ლეიტენანტი იყო კაცი და როდესაც მიდიოდა პირო და ზაროჯინუ ზა სტალინა და საერთოდ ყველა მაშინდელი ეპოქის ადამიანებს განსაკუთრებული სიყვარული ჰქონდათ სტალინის მიმართ.